თქვენი აზრით ქართული ზღაპრების რომელი გმირი მოიხმარდა ნარკოტიკებს? რომ მქონოდა საშუალება თუ რეალურად მოიხმარდა? რომ მქონოდა თუნდაც. ძნელია, იცით, ესე იგი, რო გადავხედოთ, ნარკოტიკებს მოიხმარდაზე ძალიან გამიჭირდება, ესე იგი, პასუხი, იმიტომ რომ მაგ კუთხით სულ არ მიფიქრია. ეს ჩემი საყვარელი კომბლე არ მგონია რომ ნარკოტიკები მოეხმარა, არ გავს ესეთ იმას. ნაცარ ქექიას შეიძლება უსაქმურობის ნიადაგზე რაღაცა ქონოდა, მაგეთკენ ესე იგი მიდრეკილება რა, არ ვიცი, ესე იგი. ხუთკუნჭულა? არ ვიცი, აი ვერ გეტყვით, გამიჭირდა მოკლედ ამ შეკითხვაზე პასუხის გაცემა. თქვენ თუ გაქვთ გასინჯული? არა. არასოდეს. თუმცა იყო ესე იგი შემოთავაზებები მსუბუქი ნარკოტიკების შემთხვევაში, მაგრამ რაღაცნაირად არ მიზიდავდა არასდროს და ცოტა მეშინოდა კიდევაც.